دغس گانگی بله بیشاختی ساده سبامی ارز دساآو کنی دگان سایدوم و سامی سخروله بیش داد زخبای رامه تود آذر ساشی نختی ساساکال زولی دهم که در بیشده کریست ساق اول تاگو آخربس اما سوغه خدود خمام غلط کی خارودن گانگی بله بیشاختی ساخ ساسرو آمین دغس خالی استیلی تود خدک امبرت می دم مارتل مادی دبیلی ساموتی کلوی گلیسی دغس از اولوس قلاد می دختری سپشوبلی است از رادم ایوانه بس دریان دل دغس گانگی بله بی سختی سه دست با می ارد دست او کنید گان سایدوم لوسا می سخس رو لبی ساد داد قب دختری سپشوبلی است از رادم ایوانه بس گان سکوت رفولاد زایم ابدن زوالی درایس کریستیانه بی წმინდა ელენე დედოფალ სამ დღესასწაულის სახელობის ტაძარიც კი აუგია. ყოლა წმინდა მარიამის მშობლებმა იოაკიმემ და ანამ ისე მიაღწიეს მოხუცებულობას, რომ შვილი არ გასჩენიათ. ხურვალეთ ლოცულობდნენ წმინდანები, რომ თუ თხოვნა შეუსრულდებოდა, ჩილს ღმერთს შესწირავდნენ. უფალმა შეისმინა მათი ვედრება და ასული უბოძა. როცა მარიამი სამი წლის გახდა, იოაკიმემ და ანამ ღვთისათვის მეცემული აღთქმა შეასრულეს. ასული გალობითა და ანთებული სანთლებით მიიყვანეს იერუსალიმის ტაძარში, სადაც მას მღვდელმთავარი ზაქარია შეეგება. ღრმა მარიამმა 15 საფეხურიანი კიბე სრულიად დამოუკიდებლად აირბინა და საყდარში შევიდა. უფლისაგან შთაგონებულმა ზაქარიამ ნეტარი ასული შეიყვანა წმინდათა წმიდეში, სადაც წელიწადში ერთხელ მხოლოდ მღვდელმთავარი შედიოდა. მარიამი ტაძარში დამკვიდრდა. იგი დიდ დროს უთმობდა წმინდა წერილის კითხვას ხელსაქმესა და სნეულთა მოვლას. თავისულ უფასაკვებს გლახაკებს აძლევდა. თავად კი მოიღებდა საზრდელსა ხელით ანგელოს და ისა. ყოვლადწმინდა ქალწული სიბრძნით წარემატებოდა და უფლის სულიერ ტაძრად განამზადებდა თავს.